გავალკარეთ. ვაიმე, ჩემ სახლს რა ჭირს ბიჭო? ყველაფერი დანგრეული როგორაა? მოკლედ, მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ პომპო, დღეს მივიღებ მაინკრაფტში საშიშების მე-12 ეპიზოდს. თუ მოგეწონებათ ვიდეო, დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ, ზარზღილაკი გააქტიურეთ და ეხლა კი სიამოვნებით და დავიწყოთ. ვაიმე, რა ჭირს ჩემ სახლს? მოიცა, ჩემი ქარხანა დავათვალიერო ერთი, ჩემი მატყლის ქარხანა ეს კარგად არაფერი არ უჭირს ამას. ვაიმე, რა ხდება? გამოაცხადეს რაღაც მეტეორი ჩამოვარდაო. ვაიმე, მეტეორი! და თითქოს ვაიმე ეს რა? ვახ, შენი დამწვა! დავიწვი. აი, აბა დე არ ბე არ შევატყობინებ ამ მეტეორის შესახებ. ჩიქ. კაი, აბა წავიდეთ. დე არ ბე ართან წავალ და ვაიმე ეგ ის იყო მკვდარი. დე არ ბე არი მოკლეს. არა, მეგობრებო, დე არ ბე არი მოკლეს. რა? ფრენკი ხო არა? ეს ვენომისგან? მე თავების ჭამა უფრო მიყვარს, მაგრამ შენთვის შევინახე. ხო, მეგობრებო, მართლა ვენომს თავების ჭამა უყვარს და დე არ ბე არი მოკვდა. თავი რატო არ შევჭამო, მაგრამ არ ვიცი. დე არ ბე არი მოკვდა, გაჩი უნდა დავმარხო. ოპ. და ამის სიხელსაც ავიღებ. დე არ ბე არი მოკლეს, მეგობრებო, არა. და ეხლა კი დავმარხოთ აგერ. დავმარხოთ. რა ვიცი. ესე ვქნათ. დე არ ბე არ იცოდე, მაინც ნუბი იყავ. დე არ ბე არ. ერთი რაღაცა უნდა გითხრა, მაინც ნუბი იყავი შენ ნუბო. კაი, ეხლა უნდა გამოვიძიო ეს ნუბი ვინ მოკლა, ანუ ვენომი ვიცი ვინც არის. ეხლა ცირაში მინდა გადავაგდებ. ოპ, აი, ვენომი ვიცი ვინც არის. ანუ მეტეორის რაღაცა სიმბიოტი თუ რაღაცეები არა და ვენომი კი კარგად ვიცი ვინ არის. ხო და ეხლა ბლოკებს წავიღებ, ჩემს ხმალი არა ავიღებ, რადგან მჭირდება ვერ ვიჯერე ბიჭო, დე არ ბე არი მოკლა ვენომმა, აბა რა, ვენომი მეც გამანადგურებს, ბრუნები და რაღაცეები მჭირდება თუ არა, მაგრამ ტყეში შევალ. მოკლედ ტყეში დე არ ბე არს ქონდა ჩამალული, ანუ თოფები რა. ანუ თოფები ქონდა ჩამალული დე არ ბე არს ტყეში. ხო და ეხლა მაგ თოფებს ავიღებ, თუ თოფი არ იყო, არა, თოფი არ იყო, შვილდისარი იყო, ამერია მეგობრებო, თოფი არ არც ქონდა ამ ნუბს. ნეტა ქონდა, კაი, შვილდისარი იყო, ხო და ამ ტყეში მიდიოდა სულ და მიქონდა და მითხრა რომ არა იყო, რადგან თავისი იყო, ვაიმე ხე გაიზარდა. კაი, მოკლედ აქ ტყეა და ამ ტყეში წავიდეთ, აი ეგ ჩემი ბლოკები იქ რა შვებოდნენ, ხო არ ებრძოდა ეგ. ვაიმე! ხედავთ მეგობრებო თქვენც? მეგობრებო, მეგობრებო, ვინ დავინახე ეს ვინ დავინახე? მეგობრებო, ვენომი, ეს ვენომის სასახლეა, იქ სასახლე არასდროს არ მინახავს. კაი, ჩესტ მოვძებნი. მეგობრებო, იქ სასახლე დაინახეთ? მოიცა გაჩვენებთ, ეგ ჩესტი ვიპოვე. იქ რაღაცნაირ სასახლეს გავს. ხო და ეგ სასახლე, იეს, აბა რა. ეგ სასახლე ჩემ ცხოვრებაში არასდროს არ მინახავს და ეხლა იმ სასახლეში უნდა შევიპარო. ვაიმე, ეს ვენომმა ააშენა 100%-ით, იმიტომ რომ აქ ვცხოვრობ რამდენი ხანია. ეს სახლი ნაყიდი გვაქვს ორივეს, აქ გადმოვცხოვრდით, რომ ვაიმე, მეგობრებო, ჩუმად ვისაუბრებ, ნახეთ. ჩემი ქვევით დგას. ვახ! კაი, შევედი, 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 შევედი. დე არ ბე არი აქ მოკვდა. შედი, შედი. ვახ, შევედი. დე არ ბე არი აქ მოკვდა, მეგობრებო. უეჭველი გამოსაკვლევად მოვიდა და მაგამ აქ მოკლა 100%-ით. დე არ ბე არი აქ მოვიდა გამოსაკვლევად. ხო და აქ მოკვდა. თავი მოაჭამა და არა, დანარჩენი ნაწილი მოაჭამა და თავი სახლში წამოიღო. უეჭველი აგერ მოკვდა, მაგის გვამი აგერაა. და ვენომს ვინც იცით თავები უყვარს, აგერ ბრუნები აქედან აიღებდა. მაგრამ ის საიდუმლო ოთახი ხო არ აქვს. აი ბარელებს დავათვალიერე, მაგრამ ვაიმე რა დაძვების ალბათ თავის სიმბიოტების თუ სიმბიოტი თუ რაც ქვია მაგის შემოყვანა უნდა და ყველაფერს დავტეხავ. ბარელებში რამე ხო არ არის? ანუ ერთი ისაა რომ მშვილდ ისრიდეს, ვაიმე ეს რა არის? არა, მოდი აქ არ უნდა დავკარგო ეგენი. მეგობრებო, თე არ ის გამო შური უნდა ავიძიო. აუ, იმედია მოვკლავ, კომენტარებში დაწერეთ მოკლავ თუ არა. ვაიმე გვიანი ხდება და დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გაგატვირეთ ზარის ღლაყი. და ეს ვიდეო ავიდეს 10 ლაიქზე. აი, ვაიმე ეგერ ვხედავ. ჰეი, ვენომ, აბა მოდი. ნატქურე პომპო თე არ მე არმა სიკვდილის წინ თქვა პომპოს არაფერი არ დავშავო და მალე მოკვდები. პარაზიტის შესვლა მინდოდა, მაგრამ ვერ მოვასწრე. ეხა თავები მიყვარს მე იცი, მაგრამ თავს შენ მოგაჭამ და მაგის თავისაც წაიღე, ეგეც არ ვიცი. ვიყავი მაგის სახლში და არ დამხვდა და ვიცოდი რომ აქ მოხვედი. ვაიმე შენ მოკვდები. ვაიმე რატო ვერ გარტყ? აი გაგარტყე, ფეხებში უნდა გაგარტყა. ესე. გაგანადგურებ. ჰა-ჰა-ჰა. შენ სიზმრებში ალბათ. მაგრამ შეიძლება გამანადგუროს მეგობრებო, კაი ამ ნუბობას ასე დავკიდავ. აი, დავკიდოთ ესე. უახ! არა! ხო აქ ზვიგენები არ ყავდეს, ვაიმე თევზები. ვაიმე. მოდი აქ! უნდა ავიშენო. მოდი აქ! ვაიმე უნდა ავიშენო. შენება არ გიშველის. გაგანადგურებ. ვაიმე ვენომ, არა უნდა გავიქცე. მოდი აქ! გაგანადგურებ. ხახ. გაგანადგურებ. დაიჭირე ეს. გაგანადგურებ. გაგანადგურებ. მოდი აქ! მოდი აქ! ვაიმე, მომზდევს. არა, არა. გაიქეცი პაწაწინა, გაიქეცი. მაინც გაგანადგურებ. ვაიმე, ეს უკვე კარგი არაა, ცუდია, ცუდი კარგი. ვაიმე, სადაა? ვახ, მოდის! გაგანადგურებ. მოდი აქ. ვაიმე. გესწვრი. ჰა-ჰა-ჰა, მესროლე, არაფერი არ შველის. ვაიმე მეგობრებო, მე მგონი მეც მოვკვდები არ ვიცი. ეს არ მაწყობს, უნდა გავიდე. ო, მე მგონი იცი ის? კაი. ვაიმე, თავი დავერტა, მინახა ეხა ხედავს. ვაიმე, აქედან უნდა გავიდე, აქედან უნდა გავიდე, გადი მალე გამამტვრიე. ჩემი საიდუმლო ადგილიდან უნდა გავიდე. კაი, კაი. ესე გავალ. ვაიმე, აბა რა. მოდი აქ, მოდი!